ჩემ თვის არა მე არასდროს არ დამიგენებია საკითხი ასე რომ მე თუ არ ვიქნები პირველი მაშინ არ მივიღებ და ეს ნებისმიერ სხვა ლევან გაჩეჩილაძე ყავდა არც ლევან გაჩეჩილაძესგან არ მომისმენი და სხვათაშორის ლევან გაჩეჩილაძე იყო ის ერთადერთი საქართველოს ისტორიაში საპრეზიდენტო კანდიდატი რომელიც თანხმობას აცხადებდა ვადამდე შეეწყვიტა საკუთარი უფლებამოსილება და ძალაუფლების დიდი ნაწილი გადაეცა პარლამენტისთვის ანუ მომხდარიყო საპარლამენტო რესპუბლიკაზე გადასვლა მე არც მანამდე და არც ამის შემდეგ ასეთი ტიპის განცხადებები ლიდერობის სულოთაგან არ მახსოვს. მადლობა და ჩემ ბოლო შეკითხვა ასეთი იქნება კვირის ბოლომდე როგორც ჩვენამდე აქ ყოფმა სტუმრებმა გითხრეს პირველი კოალიცია გამოცხადდება სავარაუდოდ იქ ნამდვილად იქნებიან ახლები და რესპუბლიკელები ავასანიას გუნდი იქნება თუ არა ეგერთენებული ოპოზიცია არის თუ არა ამაზე საერთოდ შეიძლება თუ არა რომ იყოს მოდით ასე დავსვათ კითხვა. მოდით ასე ვთქვათ იქ თუ აქ ჩვენ ერთობა გვსურს. იქ იქნება გაერთიანებული პოზიცია თუ აქ იქნება ალიანსი სიტყვებს ზოგჯერ მნიშვნელობა აქვს ხოლმე და ეს ვიღაცას წინს მე არა მე ვისურვებდი რომ იყოს მაგრამ ამას დიდი მუშაობა დაჭირდა ამდრომდე ჯერჯერობით არსებობს ხოლმე სურვილი რა თქმა უნდა დიდი მადლობა ბატონკობა ველით თქვენს პოლიტბიუროს ხვალ ვინაიდან თქვენ ძალიან საინტერესო კითხვები გეკითხებით აკული ანონსიც გავაკეთე დიახ დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის ჩვენ კი გადაცემის მესამე ნაწილში გავანალიზებ ყველაფერს იმას რაც მოვისმინეთ დავით პაიჭაძესთან და გიორგი მარგველაშვილთან ერთად დროებით ჩვენ ეთერს განვაგრძობთ უცნობი კავკასია პირდაპირ ეთერში დავით პაიჭაძე ჟურნალისტი და გიორგი მარგველაშვილი საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტი დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მოგზენებისთვის თქვენამდე აქ პოლიტიკური მოსაზრებები მოვისმინეთ დიდი დოზი თუმცა დღევანდელი დღის თემა მაინც არის ირაკლი ალასანიას გუნდის წარდგინება მინდა რომ თქვენი მოსაზრებები გამოთქვათ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენს მაყურებელს სამსმენელს ვეთქვი რომ შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ ტელეფონის ნომერზე 388-800 ბატონ დასოს მინდა მიმართო პირველი შეკითხვით ალასანიას გუნდი წარდგენილია რა რესურს ხედავთ აი ამ გუნდში ეს რესურსი ის ადრე რაც ამ რესურსზე მაქვს აღსრულია იმ დღიდან როცა გავიგე რომ ირაკლი ალასანია აპირებდა დიპლომატიური ასპარეზიდან ჩიდა პოლიტიკაში გადმართვას ანუ ორი თვის მანძილზე ჩვენ ვიყავით დასაწყისში ძლიერი მე უფრო განელებული მოლოდინი თქვა აი ამ დღეს რა შეიძლება ეს რესურსის დანახვას ხო ეს მაინც ნიშნავს პროგნოზის გაკეთებას და ამიტომაც მე არც ესე ფორას ვიცებინ მას ჩემთვის ეს არის საჯარო ლაპარაკობ საერთოდ ვამბობ რა და არც წინასწარი აკვიატებით და სკეპტიკურად მოვეკიდები ამ გუნდს ფიქრობ რომ ალასანია ამ ორი თვის მანძილზე რაც მან ეს ხო შემოიჭრიტა საჯარო პოლიტიკის ასპარეზზე ალასანია თავი დაამახსოვრა მოქალაქეებს, პოლიტიკური კლასის წარმომადგენლებს, როგორც ახლა დაიწყეს სტერეოტიპების ჩამოთვლას, ხო? დინჯ მაგატონას წარმოებულმა მომხიბლავმა და ასე შემდეგ ადამიანმა. ეს კარგია და ვფიქრობ, ეს კარგია იმ პოლიტიკოსებისთვისაც, ვისაც ის უკავშირდება ქართული პოლიტიკის ძველი გვარდიიდან. ეს ნიშნავს, რომ მათი კავშირი ეფექტიანი რომ გამოდგეს, საჭიროა რომ ერთმანეთისკენ იმოძრავნოს, ხო? და на цотати ერთმანეთს ალბათ დაემსგავსონ კიდეც პოლიტიკური ქცევით. ეს მე ვფიქრობ შეიძლება ხოლმე გამოადგეს ქართულ პოლიტიკას მასში პოლიტიკური კულტურის ამაღლების თვალსაზრისით. ბატონო გიორგი ხა დავითი ბრძანებდა რომ სიდინჯე არის თავარეს თქო ნიშანი ირაკლი ალასანიას როგორც პიროვნულად ასევე მისი გუნდის გაწონასწორებულობა ის გარკვეულწილად ანტიპოდია იმ გუნდის რომელიც დღეს ხელისუფლებაში არსებობს. რამდენად არის მზად საზოგადოება როგორ ფიქრობ მსგავსი ტიპის ლიდერისთვის? თუ მიჩვეული იმ ტიპის ლიდერებს როგორც დღეს ხელისუფლებაშია და ძალიან რთული გზა აქვს გასავლელი ირაკლი ალასანიას იმისთვის რომ დაემკვიდროს ადგილი ამ საზოგადოებაში. ეცით ასე რომ ირაკლი ალასანიას შეიძლება ითქვას უკვე რომ გარკვეული სიმპათიის რეიტინგი აქვს და ჩვენ ერთმნიშვნელოვნად ყოველ შემთხვევაში მე დავინახე რომ რაც მან განაცხადა და მანამ სანამ განაცხადებდა რომ იქნებოდა ქართულ პოლიტიკაში რაღაცა სიმპათია მის მიმართ იყო. ბუნებრივია ეს სიმპათია უნდა ითარგმნოს ხმებში, უნდა ითარგმნოს პოლიტიკურ ძალაში და სწორედ ეს მცდელობა მიმდინარეობს ახლა, რომ ჩამოყალიბდეს პოლიტიკური გუნდი, მაგრამ არა მხოლოდ დავშოთ პოლიტიკური გუნდი, რომელიც იქნება დაკომპლექტებული შეიძლება ძალიან გამოცდილი დიპლომატებით და მორალური ადამიანებით, როგორც იყო წინა ბლოკში ლაპარაკი დავშოთ მორალური ღირებულების ადამიანებით, არამედ ეს უნდა გადაითარგმნოს რაღაცა პოლიტიკურ ძალაში, რომელიც იმოქმედებს რეგიონებში, იმოქმედებს ცენტრში
და მოიტანს ცვლილებას. ეხლა ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, მე განცდა მაქვს ისეთი ინტუიტური, რომ სწორედ აი ქართული საზოგადოება თავის ლიდერებს აი ესეთი დინამიკით ირჩევს. ყოველ შემთხვევაში ჯერ ძალიან ექსტრავერტი და აქტიური გამსახურდია, შემდეგ უფრო ბევრად უფრო ესეთი სტაბილური შევარდნაძე და მე ისევ სააკაშვილი ესეთი ექსტრავერტი და აქტიური ფიგურა და ეხლა შესაძლებელია სწორედ აი ამ დინამიკით გადაღლილი ქართული საზოგადოება ელოდება ახალ პოლიტიკურ ლიდერს აი ასეთი მაჩვენებლის. მაგრამ პოლიტიკაში ეძრა მელოტების და თმიანების მონაცვლეობა. ხო, აი ეს არის მელოტები, თმიანები და ასე შემდეგ. მაგრამ მეორეს მხრივ არის ქვეყანაში არ არის ჩვეულებრივი საარჩევნო ციკლი და არ არის ჩვეულებრივი გარემო არჩევნებისა, არამედ არის ძალიან ძიმე კრიზისული ვითარება, როდესაც გამოსავალი და გამოსავალი ამ ვითარებიდან არ არის სტანდარტული და ყველა იმ პოლიტიკურ აი ესეთ სტაბილურ დალაგებულ პოლიტიკური ფიგურის წინაშე დგას კითხვის ნიშანი, რომ რამდენად გავიდეს დღეს პოლიტიკურ ასპარეზზე. იმიტომ რომ ბუნებრივია, არც ერთი პოლიტიკური ძალა, რომელიც დღეს იქმნება, გუშინ შეიქმნა, არ გეგმავს, რომ ჩვეულებრივ საარჩევნო ციკლში ჩაჯდეს, არამედ გეგმავს რაღაცა ტიპის ასე ვთქვათ უფრო ადრეული ცვლილების მოტანას. აი ესეთი ფიგურებისთვის ალბათ ძალიან რთულია ამ ვითარებაში მოქმედება და ილარაკლი ალასანიას წინაშეც ალბათ ეს გამოწვევა დღეს. პოლიტიკური ასპარეზის გარდა ბატონ დავით, ალბათ ხალხში გასვლაც არის საჭირო იმისთვის, რომ მოიპოვოს საზოგადოების ნდობა ამ ხალხ თბილისში არამედ რეგიონებში. მე მარტო სტატისტიკას გეტყვით, 12000 ზარიდან და წერილიდან, რომელიც პრეზიდენტის პირდაპირ ეთერში გამოსვლის დროს მიიღო პრეზიდენტის აპარატმა და ამ ჟურნალისტთან გუნდმა, რომელიც მუშაობდა ამ საყოველთაო პირდაპირ ჩარტში. იმოსვით 12000 შეკითხვი და მხოლოდ 3000 გახდათ პოლიტიკური ხასიათის შეკითხვა. არჩევნებთან დაკავშირებული მედიის თავისუფლებასთან, სასამართლოსთან, ყველა 9000 ზარი და ამ 9000 ორი ზარი და მესიჯები იყო, ასე თქვა, გზავნილები ეხებოდა სოციალურ პრობლემებს. ამდენ შეიძლება ირაკლი ალასანია რომ იყოს ხალხოსანი ლიდერი? ხალხოსანი ლიდერი ამას ამდენ ჭირდება, არ ვიცი და თუ დამეკონკრეტებთ ხალხოსანი ლიდერი ამ შემთხვევაში არ შეიძლება. დაახლოებით ისეთი აქტივობის ადამიანი, როგორც არის პრეზიდენტი სააკაშვილი, რომელსაც შეუძლია ძალიან აქტიურად ერთი დღის განმავლობაში კოდორის ხეობიდან მოყოლებული თუშეთის ძევით დამთავრებული მოიაროს ყველა ტემპერამენტი არ გამოუმჟღავნები ამანდეს. საჭიროა თუ არა მოდი ასე დავსვათ აი ამ ტიპის აქტივობა არჩევნების წინ. იმიჯოლოგი არ გახლავართ და რომც ვიყო ირაკლი ალასანიაში, ვერ ხედავ თქო ეს ტიპ ენერგიის ფქვევის პოტენციალს ვერ ხედავ ის თუ გახდება ლიდერი და მოდი ვთქვათ რომ დღეს მან უბრალოდ ლენტი გაჭრა, სტარტი აიღო და ის აწი გამოდის პოლიტიკურ ასპარეზზე, აქამდე ის მოთელვას გადიოდა და საზოგადოებასაც აჩვევდა თავის გამოჩენას, დღეიდან ხდება პოლიტიკოსი რეალურად, ხო? ამიტომაც მე ცოლბერგო ჟურნალისტი ვიქნებოდი ისეთი რაღაც მავალდებულებს ჩემი პროფესია, ვიქნებოდი ეჭვიანი იმის მიმართ, როგორც მისი განდიოზული პერსპექტივების, ისე მისი კრახის მიმართ. არა. მე მას უყურებ, ვაკვირდები, მაგრამ რაც შეეხება წანამძღოლებს, სიმართლე გითხრათ, ვერ ხედავ მასში აი დიდ ტემპერამენტს, დიდ ენერგიას. ეს ოცენიაში არ ჩანს. სხვასა კითხია, როგორც ხომ ძალიან რამდენად ჭირდება მას ეს, რამდენად ჭირდება სიტუაციას. ყველა შემთხვევაში, შენ ხარ ხალხოსანი ხარ, ენერგიული ხარ, უნდილი ხარ, თუ გაწონასწორებული ხარ, სამსახურთან აღნიშნეთ. თუ კი 75% შეთხობინებების იყო სოციალური წუხილები, შენ უნდა გაეპასუხო ამ წუხილებს დამაჯერებლად და ამას ვნებიანად იტყვი თუ მშვიდად და დამაჯერებლად. ამას შეიძლება ჰქონდეს მნიშვნელობა, მაგრამ რამხელა მნიშვნელობა ეს არ ვიცი. ბატონ გიორგი, როგორც ჩანს მაისამდე ეს პოლიტიკური გუნდიც გეგმავს, რომ იქნება აუცილებლად არჩევნები. ასე თქვა ყოველ შემთხვევაში ალასანია მაი თავის მოკლე გამოსვლაში, რომელიც დღეს ჰქონდა. საზოგადოების დაკვეთა არის სწორედ ამ დრომდე ერთიანი ოპოზიციის ჩამოყალიბებაზე, ეს ცხადია და ნამდვილად არსებობდა არა მხოლოდ დღეს, არამედ ერთი წლის წინ თუნდაც. რამდენად მოხერხდება იმ პრობლემ